ინიქნებიან ნიკა მელიას გუნდის წევრები, ვისთან ერთად აპირებს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა ლიდერმა ახალი გაერთიანების შექმნაზე მუშაობა დაიწყო. როდის დაფუძნდება ოფიციალურად პარტია, დეტალებზე არ საუბრობს, ამბობს, რომ თანამოაზრე ბევრი ყავს და ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას მათთან ერთად შეძლებს. ხანგრძლივი დუმილის შემდეგ პარტიიდან წასვლის, ახალი პარტიის შექმნის, ნაციონალურ მოძრაობაში არსებული კრიზისის და მწვავე დაპირისპირების მიზეზებზე ვრცლად ნიკა მელიამ ღამის მთავარში ისაუბრა, ვინ შეიძლება ვიხილოთ მის ახალ პოლიტიკურ გაერთიანებაში. ნინო სამყურაშვილი ჩაგვერთვება ამ თემით. დიახ, დღეს ჩვენ ჩავწერეთ ნიკა მელიას თანამოაზრეები, რომლებიც ამბობენ პირველ რიგში იმაზე, როდის შეიძლება დაფუძნდეს პარტია და აცხადებენ იმას, რომ ახლა ვინაიდან დროც არც ბევრია და არც ცოტა, არ უნდა იჩქაროს ნიკა მელიამ, ამიტომ უფრო მიიჩნევენ, რომ სადღაც იანვრის ბოლოს დიდი ალბათობით ჩამოყალიბდება ნიკა მელიას პარტია და სწორედ მაშინ გახდება საზოგადოებისთვის უფრო მეტი დეტალი ცნობილი, რა ერქმევა პარტიას, ვინ იქნებიან მისი თანაგუნდელები და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ვინ იქნებიან ნიკა მელიას გუნდში და ვინ იქნებიან პარტიის წევრები, ამასთან დაკავშირებით უფრო მარტივად საუბრობენ დღეს მისი თანამოაზრეები, ყველა ის ადამიანი, მაგალითად, ვინც რეგიონებიდან ტოვებდნენ ნაციონალურ მოძრაობას, საკრებულოს რაიონებში საკრებულოს წევრები, ვინც ნაციონალური მოძრაობის რიგები დატოვა, დიდი ალბათობით იქნებიან ნიკა მელიას გვერდით. იგივე საცხადებს გიორგი კირთაძე, მაგალითად, ბათუმის ორგანიზაციის ყოფილი ხელმძღვანელი, რომ მსჯელობა გაიმართება, კონსულტაციები იქნება ნიკა მელიასთან და სწორედ ამის შემდეგ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. და ასევე ყველა ის პოლიტიკოსი, რომელმაც სხვადასხვა დროს დატოვა ნაციონალური მოძრაობა, სწორედ იმის გამო, რომ არ ეთანხმებოდა და არ ჰქონდა პოზიციების თანხვედრა დღეს მოქმედ მენეჯმენტთან, ნიკა მელიას გუნდში მათი კარი იქნება ღია. ეს არის ის განაცხადი, რომელსაც საუბრობენ დღეს მისი თანაგუნდელები. გონივრული იქნება, თუ არ იჩქარებს პოლიტიკური პარტიის ჩამოყალიბებას ამ ქვეყნის ერთგულ ადამიანთა ჯგუფი და ამას გააკეთებს, თქვა, იანვრის ბოლოს. რეგიონებიდან ვის ადამიანები? ანუ ასეთ უყურებთ ბოლო უთხების განმავლობაში. ხაბეიშვილის და არაფორმალურ მოთხოვნებს უკმაყოფილო ადამიანებს გულისხმობთ, რომლებიც მოითხოვდნენ მას მის გადადგომას და აღარანაირი პასუხი ვერ მიიღეს პარტიიდან და ამიტომ იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ პარტია. მე ვფიქრობ, რომ კი, ისინიც იმსახურებენ უკეთეს პოლიტიკურ სივრცეს. ამ პარტიას დიდი პოტენციალი აქვს ორივე ამ საარჩევნო ბაზაზე დაფუძნების და მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის ცხადია დღეს ამ პოლიტიკურ სივრცეში, რომ ამ ყველაზე ნაკლები პრობლემა ბარიერისა სწორედ ამ ძალას ეკუთვნის. ამ ეტაპისთვის არაფერი კონკრეტული თქმა არ შემიძლია, მათ შორისაც კონსულტაცია გაგვივლია ნიკასთან და ასე შემდეგ. უახლოეს პერიოდში ალბათ გამოჩნდება. არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა. ანუ მისი გუნდის წევრი იქნები? არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა. არის ისე საუბარი იყო ახალ პარტიის შექმნაზე, რა სახელით უკვე? როგორც კი ჩვენ დავტოვეთ ნაციონალური მოძრაობა, მაშინ ვთქვით, რომ რჩებით ბრძოლაში, რჩებით ბრძოლაში ბუნებრივად გულისხმობთ ამას და გულისხმობთ იმას, რომ ახალი პოლიტიკური პლატფორმით გავაგრძელებთ ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას. არის თუ არა ნიკა მელია ეს ადამიანი, ვისთან ერთადაც ვისურვებთ ბრძოლის გაგრძელებას? კი, ნამდვილად, თუმცა გადაწყვეტილი ჯერ, რა თქმა უნდა, არაფერია. გავივლით მასთანაც მათ შორის კონსულტაციებს, გავივლით კონსულტაციებს ბათუმის გუნდის შექმნით და მივიღებთ გადაწყვეტილებას. მე მივიღებ ინდივიდუალურ გადაწყვეტილებას, როდესაც ნიკა შექმნის პარტიას და ასევე იქნება ალბათ იმ წევრებისგანაც, ვინც დატოვა პოლიტიკური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა წინ მომავლისკენ, ესე დაგვიანონსა ნიკამ და ნამდვილად მე, როგორც ერთი ზუგდიდელი რიგითი ახალგაზრდა საკრებულოს წევრი, ვაპირებ, რომ ნიკას გუნდს შევუერთდე. თანამშრომლობას ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ნიკა მელიასთან და ჩვენს უკან დგას დიდი ჯარი ხალხი, რომელიც ყველა ჯერზე ზუგდიდში არჩევნებს იგებდა, ვინც მართლა ედგა გვერდში მიხეილ სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ დღეს სამწუხაროდ დადგა ისეთი რეალობა, რომ ჩვენი ადგილი არ აღმოჩნდა ნაციონალურ მოძრაობაში და ამიტომ წყვეტ მათთან ყოველგვარ თანამშრომლობას. ნიკა მელია ვერ დადგა თავის პოლიტიკურ ამბიციებზე მაღლა და ამიტომ მან დაუშვა შეცდომა. ეს არის ის განცხადება, რომელსაც საუბრობენ დღეს მისი უკვე ყოფილი თანაგუნდელები. ეს განცხადება გააკეთა დღეს დეპუტატმა ანა წითლიძემ საქართველოს პარლამენტიდან. რაც შეხება იმ ნაციონალური მოძრაობის იმ ყოფილ წევრებს, რომლებმაც უკვე რამდენიმე თვით ადრე დატოვეს ნაციონალური მოძრაობა, მაგალითად ხატია დეკარნოიძე ამბობს იმას, რომ ნიკა მელიას როგორც პოლიტიკოს ძალიან აფასებს, რომ ის არის ერთ-ერთი ღირებული პოლიტიკოსი, რომელსაც ნამდვილად შეუძლია
გამოცხადებულია ბრძოლა დღეს ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ. თვითონი თანამშრომლობს თუ არა ნიკამელიასთან, ასე ღია თანამშრომლობზე ჯერ განაცხადი ხატია დეკანოიძეს არ გაუკეთებია, თუმცა ამბობს, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც იბრძოლებს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, ის ამ ბრძოლაში აუცილებლად ჩართული იქნება. نیکاس میبینم در این غیربول مبرزولت اپوزیسیور ولزه پیدین ایوانی شوریست اینا تکتات نبیسمیری آدمیانی رو موسا چاوز ریا წვრილი შეიტანოს და კონტრიბუცია შეიტანოს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, ჩემთვის ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში ნიკასაც უბრალოდ აი ამ კუთხით ვაფასებ. მომავალ თანამშრომლობაზე მე გეტყვით, რომ კიდევ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, მქონდა კომუნიკაცია და მქონდა ყოველთვის მას შემდეგ, რაც პარტიიდან წამოვედი. მომავალ თანამშრომლობაზე, კონფიგურაციაზე, ჩარჩოზე, რაღაც ისტებლიშმენტზე ნამდვილად არ მისაუბრია არავისთან. თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანთან, რომელსაც შეუძლია ბიძინა ივანიშვილის დამარცხება და წვრილის შეტანა ზუსტად საქართველოს მომავლის ძალიან სერიოზულ კონფიგურაციაში და ჩამოყალიბებაში ნამდვილად არ გამოვრიცხავ. ნაციონალური მოძრაობისთვის ყველა წასული ადამიანი ცხადი არის დანაკლისი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობიდან წასულებისთვის უფრო დიდი დანაკლისი მათი წასვლა ყოფილა ნაციონალური მოძრაობიდან, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას დაკლებია მათი წასული. და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ 11 წლიანი ნაციონალური მოძრაობის ისტორიაში ასე წასული რა შედეგი დაუმთავრებიათ და შეგიძლიათ ნახოთ, როგორ განვითარდა და გაძლიერდა ამის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა. არასწორი პოლიტიკური ნაბიჯი, რომელიც პირდაპირ ნაკარნახევი იყო პირადი წყენების, პირადი გაუგებრობებით და პირადი ამბიციით, პირადი ნარცისტული დამოკიდებულებით მათ შორის საკუთარ თავთან, და ძალიან წუხვარ და ძალიან ცუდია პოლიტიკოსისთვის, როდესაც წაგებას თუნდაც შედა პარტიულს განიცდის ისე, რომ შემდეგ ვერ ახერხებს ბოღმის კონტროლს. ნიკამელიას მხრიდან პოლიტიკური განაცხადი გააკეთებულია, მან გუშინ ღამის მთავარში გააკეთა განაცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკურ პარტიას დააფუძნებს, თუმცა როგორც მისი თანამოაზრეები აცხადებენ, პოლიტიკური პარტიის დაფუძნება დიდი ალბათობით მოხდება იანვრის ბოლოს, 2024 წლის იანვარში იქნება ეს პოლიტიკური განაცხადი მის მხრიდან გააკეთებული. და კიდევ ერთი, დღეს ნიკამელიას თანამოაზრეები აცხადებენ იმასაც, რომ მათ პარტიას არ ექნება არანაირი პრობლემა საიმისოთ, რომ მათ 5%-იანი ბარიერი გადალახონ.